საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ მოღვაწე ხელოვანების შემოქმედების ხელშეწყობა. სწორედ ამ მიზნით ფონდი ავტოგრაფი დაფუძნდა. პრეზენტაცია ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართა. ავტოგრაფის დამფუძნებლის გიგა კობალაძის თქმით, ფონდის ძირითადი საქმიანობა იქნება კომპოზიტორების შემოქმედებითი საღამოებისა და კონცერტების ორგანიზება, ალბომებისა და წიგნების გამოცემა, ასევე გამოფენების მოწყობა. ფონდი პროექტების განხორციელებისთვის ბიზნეს სექტორთან თანამშრომლობას გეგმავს. ძირითადი მიზანი ფონდის გახლავთ ის, რომ მოახდინოს სუბსიდირება სხვადასხვა კერძო სექტორში არსებული ბიზნესების დახმარებით სუბსიდირება ხელოვნების და შექმნას ის მოდელი, რაც თანამედროვე მსოფლიოში არსებობს, ამის ბევრი წარმატებული მაგალითია, როდესაც ბიზნესი და ხელოვნება თანამშრომლობს, ორმხრივად ნაყოფიერია ეს თანამშრომლობა და ამით ეძლევათ შესაძლებლობა ხელოვანებს, რომ საკუთარი შემოქმედება სრულყოფილად, ხარისხიანად მიიტანონ საზოგადოებამ. ჩვენ ვართ პარტნიორები, ესე ვთქვათ, ამ ორგანიზაციის, რომელიც ეხლა დაარსდა. რა ვიცი, თუ რომ ესე ვთქვათ, ჩვენ დახმარებას, ესე ვთქვათ, ესაჭიროება ეს ფონდი, ჩვენ მზადავართ ყველანაირი საშუალებებით, ყველა ლაბორატორიით, ყველა გამომცემლობით გვერდში დავუდგეთ. მხოლოდ სახელმწიფო, ვთქვათ, ინსტიტუციების, ვთქვათ, ძალისხმევით ვერაფრით ვერ განხორციელდება ის პროექტები, რომელიც მიზნად ისახავს ხელოვნების მეტნაკლებად კომერციული ჟანრების პოპულარიზაციას. მათ შორის შედის ცხადია წიგნიც, რომლის მესვეულიც არის პრინციპში ეროვნული ბიბლიოთეკა და ჩვენ შევეცდებით, რომ ერთობლივად რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი განვახორციელოთ, მათ შორის რარიტეტულ წიგნებთან დაკავშირებით.